ყველას მოგესალმებით. ჩემო მე ვარ ნინი და დღეს ჩვენ აქ გვაქვს ბევრი გემრიელობა, შემწვარი ქათამი. ახსენდება სულ ჩემზე ისინი, რომ ხვდება ხოლმე მიმები. გამარჯობათ, მე ნინი კვირიკე ვარ და დღეს ნახევარ ქათამას ბარკარი ვაჭამ. რაღაც ეგეთ სიტუაცია გვაქვს ახლა აქ და კარგად რო ხედავდეთ მაინც. ჩემი გაკეთებული ხაჭაპური, რომელიც გამოიყურება, ასევე ჩემი გაკეთებული ხინკალი, მაგრამ ეს უფრო ამაზია, ეს დავთოთ აქ. ჯანჯოლი ჩემი გაკეთებული არ არის, ტყემარი ჩემი გაკეთებულია. ეს უკვე აღარ არის ეს ვიდზე, როგორც გუშინი იყო. ჩილის რძე იყო ეს, ესეთი ნაჭერია დარჩენილი და მოდი მივიწყოთ, როგორც ყოველთვის, ესე იგი ყველა მჭამა და მე ველოდებოდი შესაძლოა მომენტს, რომ თქვენ თავიდან მეჭამა. ყველაფერი გაცივდა, მაგრამ სამაგერად ძალიან გემრიელია მაინც. და YouTube-ის ჭიქა, რა თქმა უნდა. აი ესე დავიწყოთ. ესე იგი გუში ვიდეო არ იყო, იმიტომ რომ სახლში გქონდა პატარა დღესასწაული, დასვენების დღე. ასე თქვა. ამიტომ ყველას ჩემო ძვირფასებო, ვინც ამ არხზე ხართ, გილოცავთ მოგვიანებით კაცების დღეს. გისურვებთ, რომ ვინც კაცები ხართ, აკიო კაგუნი. მოიცა. მოვედი ჩემო ძვირფასებო, მოვიტანე პატარა ჭიქით. ღვინო, წითელი ღვინო. ეს არ ასაკეიფო ღვინო, როგორც ზეიდა ჩემი ამბობს, რომ ეს არის წამლად დასალები ღვინო. საერთოდ მე არ ვარ დიდად მსმელი ადამიანი და ვერ ვწვა, მაგრამ ყველას აბსოლუტურად გილოცავთ მოგვიანებით კაცების დღეს. გისურვებთ ქალებო, რომ თქვენ ცხოვრებაში მხოლოდ და მუდამ იყვნენ ნამდვილი მამაკაცები. ეს იქნება რა თქმა უნდა მეუღლე, პარტნიორი, შვილი, ძმა თუ ნებისმიერი ოჯახის წევრი. გისურვებთ, რომ სულ ღირსეული მამაკაცების გარემოცვაში ყოფილიყავით. ხოლო კაცებო, თქვენ გისურვებთ, რომ არ დაგეკარგოთ ღირსება. პრინციპში ეს ქალისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. და გისურვებთ, რომ რა ვიცი, ღირსეული ადამიანები ყოფილიყავით. ეს ჩემს ყველაზე ძვირფასია, გაგვიმარჯოს ძვირფასებო. ერთად ყველას. სხვადასხვა ძალიან ტკბილი გვინოა. ანუ მე რო ვიჯღანები ხოლმე, ისე ვერ დავიჯღანე. ძალიან ტკბილი გვინოა. ეგ ამეუბნება ხოლმე, რომ ეს ეს დალეული აიცვლებაო. ბოლომდე დალეო. მაგრამ მე ესე ვსვა. ცოტ-ცოტას. ეს გუშინ გავაკეთე. და ხა შევაცხელეთ. აუ შემწვარი ძალიან გემრიელია. აუ სანამ ეს რეცეპტი ვიპოვე, სანამ ამ რეცეპტს ვიპოვი ჯი, ხენტლის გაკეთება ძალიან ძნელ რაღაცე მიმაჩნდა. აუ ხენკალი ტყემალში. მოკიან გამომდინარე, რომ ცომი ძალიან მაგარი იყო ჩემი ხელებისთვის. მაგრამ ვიპოვე რეცეპტი. რომელიც ჩემ ნარი ქალებს გვადლებს საშუალებას. ვისაც დიდი ძალა არ ერჩის მკლავში. რომ ხშირად გავინებიროთ თავი და გავანებიროთ ჩვენ საყვარელი ადამიანები სახლში მომზადებული ხენკლით.
ჩემი ყველაზე საყვარელი ნაწილები ქათმის არის ფრთა და ასეთები. რაც პრინციპში არავის არ უყვარს სახში. დაწერეთ კომენტარებში თქვენ როგორ აღნიშნეთ გუშინდელი დღე. ქონდა თუ აზეიმი. აღნიშნავთ თუ არა ამ დღეს. მახსოვს სკოლაში რომ სწავლობდი. ხოლები ვაგდობდით ხომ ფულს. ამისთვის რომ გვექეიფა. და გოგოების და სამარცხვიანად მინდა ვთქვა, მხოლოდ ერთხელ თუ ორჯერ მოვაგროვოთ ფული. იმისთვის, რომ 23 თებერვალს გვექეიფა. მაშინ როცა ჩვენი კლასელი ბიჭები ყოველ წელს მოვაქეიფებდნენ ხოლმე 8 მარტს. მაშინ მომდომადეს ლაგოდებში მაკდონალდს ვიაგეთები არ იყო. თუ კარგი ამინდი იყო, მიდიოდით ნაკრძალში. იქ დასაჯდომები იყო. ვინაწილებდით, სახლში ამზადებდით, ვისაც რისი გამზადება შეგვედო, ან ვის დედასაც რისი გამზადება შეძლო. მიქონდა გამზადებული პროდუქტები. და ასე ვქეიფობთ ხოლმე. ძალიან კბილად მახსოვს სხვადასხვა. თან მარტში ნაკრძალი არის უგლამაზესი. ესე იგი ბევრი, ძალიან ბევრი ყვავილებია. იები, ენძელები. უკრებდით მაგებს. მოყვე ძალიან მაგარი იყო ხოლმე. ხო, ცუცუდი ამინდი იყო. აბი მე სახში მიდიო, თქვენ შეშვებდა. 26 ვიყავით კლასში. 20-25 ბავშვი მაინც ყოველთვის მივდიოდით. და რა თქმა უნდა, ბევრს არ უნდა ამდენი ბავშვი სახში შეშვება. ძალიან მყარს წყალები. უნდა წერეთ თქვენს გიყვარს თუ არა წყალები. აღონძოცა შემწვარი, ანუ მოხარშულში არა. ფანტასტიკურია. ეხა ჩავწერ. ახლა თუ მოგეთ ასე ვატარებთ ხოლმე დროს. თქვენ აუჭი ღარათაობის მაყურებელი ხართ, ანუ ამ წუთას, რომელი ალბათ ყველა თაობა მიყურებს, ალბათ კი არა ვიცი. ყველა კი არა, ჩემი თაობა, ჩემი შვილების თაობა. დაწერეთ კომენტარებში თქვენ თუ აღნიშნავთ და როგორ აღნიშნავთ. ну ახა კორონას დროს ხო ყველაფერი შეუძლებელია და გასტულებულია. ხოდაშ ძალიან გემრიელად გავატრავე და თუ გუშინ მერე კიდე გუშინ დილას ადრე ვუყურე ფილმს. არ ვიცი ნახე გაქვს თუ არა ფილმი ფარვანა. ალბათ ბევრს გეკნებათ ნახე.
რაღაცნაირი ძალიან ისეთი ფილმი იყო. Мне очень дал дღეს ჩვენ შესაბამისი. Обычно царь как то на нахуй, ცოტას მოგიყვებით. Ано. Эко ახალგაზრდა ბიჭი. Რომელიც ანუ მუშაობდა ერთ-ერთ მაფიოსთან და ანუ იპარავდა თან მაგათ ხსნიდა სეიფებს. ასე ვთქვათ. და ბრილიანტებს იპარავდა. და ერთ დღესაც, ну, დამწები იყო აშკარად. და ყავდა შეყვარებული. მას ხალი აბალეში წყვალდა. ხოდამ ესეთი იმ მაფიოს რომელიც საქმეზე აგზავნიდა ეს ბიჭი პარავდა. ანუ იმან გააგზავნა რომ სეიფი გაეტეხა. მოეპარა ბრილიანტები. ხოდა ამან ყველაზე დიდი თავისთვის დიდები თავისთვის ჩაიჯიბა. ვერ დააფასა ასე ვთქვათ ის მაფიოს რამდენი შეეძლო. იმან უშა მაგარი ტიპი ხარო, მაგრამ დედას კიტირებო. თუ გავიგერო რამე ისე არ არისო. და ვლაჩამ შპიონმა ასე ვთქვათ დაინახა როგორ აჩუქა იმ ქოს იქიდან წამოღებული სამკაული. უნდა შესტანეს მკვლელობა. რომელიც რა თქმა უნდა მას არ ჩაუდენია. მთელი ღამე იმ გოგოსთან იყო. მაგრამ იმ გოგოს ჩვენება საერთოდ არ მიიღეს მხედველობაში. მსუბუქი იყო ფაქტობრივად ქალის ჩვენებასო. ჩვენ არ გავთვალისწინებთო. და ტიპს მიუსაჯეს სამუდამო პატიმრობა. გამოვიდიოთ. იმისთვისაც არ ჩაკიდენია. ქვეყნიდან გაუშვეს, ანუ საფრანგეთის. საფრანგეთში ხდებოდა 1921 წლები იყო. ქვეყნიდან გაუშვეს. და გაგზავნეს ციხეში, სადაც გაქცევის მცდელობა ისჯებოდა პირველი ორწლიანი იზოლაციით, ანუ სუმარტორო ხარ. მეორე ხუთ წლიანით. და პირობები იყო, როგორც იცით, არა ადამიანური. ანუ ადამიანს ეხავდნენ და ადამიანს ახმოვნენ საკუთარ თავს. და თუ ვინმე შემოგაკვდებოდა გაქცევის დროს, ეგრევე სიკვდილს სჯიდნენ. ამ ტიპმა მაშინვე არ თქმა უნდა მიზნად დაისახა გაქცევა. არ თქმა უნდა გაიჩინა მეგობარიც. ალბათ გაქცევა შოუშენკიდან გაგახსენდა თან. მაგრამ ერთ-ერთი სტივი არ იყო. ანუ არაფერს არ თხრიდნენ. და კომსათ არ აქვს ხალხი შეფასება რამ ხალხს გაქცევა შოუშენკიდან. მაგრამ ძალიან კაი საყურებელია. ანუ ადამიანს რომ ერთმანეთს სხვა ადამიანთან ურთიერთობის საშუალებას სვავენ მარტო ბნელ კარცერში, თან ბნელში, წარმოიდგინე ორი წელი სიბნელეში, საერთოდ ორი წელი ყველას არ სწოდნენ ეს ჩასვეს. უმთავრო არ გასცა სხვა. არ დაასახელა სახელი. არ დაასახელა სახელი. და ესე იგი
გამოვიდა თუ არა მეორეც სადა გაქცო. უნდა იმას ვამბობდი რომ საჭმელიც კი გამონახებდა სამ ისეთი გამხდარი გამოვიდა. ანუ ჯერ კიდევ არ გატყდიო ხო? ნახევ ხა ყველაფერს წაბათმოს და საჭმელი გამონახებდა. ანუ როგორ ამხნევებს ასე ვთქვათ ადამიანს საჭმელი და რამხელა მნიშვნელობა აქვს საჭმელს. ეგ იყო ნაჩვენები, როგორ ყველაფერს წაბათმოს ერთად ადამიანს ის სიამოვნებაც წაართვას. მაგრამ ამ მთავარი იყო ეს ყველაზე დიდი. მოსის შეიძლება ეს ადამიანი იბრძოდა და ეს ყველაზე დიდი არ თავისუფლება. ასევე ნაჩვენები როგორ გარწყდა სხვა ადამიანი. და ყველაზე გულში ჩამწუდა ის არის რომ ეს ამბავი არა მოგონილი. ანუ ნამდვილი ამბავია. დაწერილია იმ ადამიანის მიერ, ვისაც ეს გადახდა. დაწერეს ბესტსელერი გამოვიდა. ანუ წიგნი გამოვიდა, ბესტსელერი იქცა უცებ. ბესტსელერად. ფარვანა ქვია. და ის ციხე დახურეს. მას მეერად ყველამ გაიგო. ამ წიგნიდან იქა უბედურებები ხდებოდა. რას უკეთნენ ადამიანები. ვისაც გიყვართ ფილმები, გაუტეხავ სულზე, შეგიძლიათ უყუროთ. ამინარე. რემი მალეკი თამაშობს მეორე ხარისხოვან როლს. თავარი როლის შემსრულებლის სახელი და გვარი სიმართლე უკითხავთ არ მახსოვს. თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ საკმაოდ სიმპათიურია. ხმართა გამბედია. გადავწყვეტე ფილმები რომლებიც მომეწონება ჩავიწერო, ჩავინიშნო. იმიტომ რომ მაქვს უამრავი ფილმი ნანახი, ლეგენდ ძალიან ბევრი, საერთოდ აღარ მახსოვს. არ მახსოვს სახელით. ანუ რომ ვეძებ და შევდივარ, პოულობ, შევხედავ პოსტერს, მახსენდება. ნანახი მაქვს. მაგრამ არ მახსოვს. ასე მაქვს დავიწყებული ბევრი კარგი ფილმი. ამიტომ გადავწყვიტე რომ ჩავიწერო. ვლოგების არხზე მოუყევი კიდევაც ეს თამაგონა პოსტმა. კინომოყვარულთა ჯგუფია ერთ-ერთი ფეისბუქზე, იქ ვარ გაწევრიანებული. და გოგოსედო პოსტი თავისი. ანუ ხელით როგორ აქვს ჩამოწერილი ფილმები, რომელს მოეწონა. დავსკრინე. ამ და ბოლოსაც სათავე ნახე, რაც არ მეცნობა. ბელმა და ნუქოს სხვათა შორის თავისი ზოგმა სკრინი, ვისაც ნოუთებში აქვს შენახული, ზოგმა ხელნაწერი და გადავწყვიტე რომ მეცაუცებლად ჩავიწერ. ერთად იქნება ფარვანა. ანუ როცა გაუჭახელი სულის ამბავის მოსმენა მოგინდება, შეგვიძლია ამ ფილმს უყურებთ. ან გაქცევა შოუშენკიდან. არის ფილმები, რომელიც ძალიან მომეწონა, მაგრამ ისეთი მძიმეა, რომ მათი მეორე ყურება ძალიან გამიჭირდება. მაგალითად ამერიკული სილამაზე.
ჩემში საშინელ პროტესტს იწვევს ის, რომ ადამიანი მოკლეს იმის გამო, რომ ის იყო, ვინც იყო. რადგან სინამდვილეში ხო ზუსტად ეგრეა, ადამიანებს არ უყვართ. განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვინც საკუთარ თავს ჩმოქნის, მალავს, აქრობს. არ უყვართ ისინი, ვინც ასევე მათსავით არ იქცევა. და ჩემთვის ეგ ისეთი მძიმე ფილმია, მეორედ ვერ ვუყურებ. ყოველ შემთხვევაში ორჯერ მაქ ნანახი, მეორედ კი არა, ან მეორებით კიდევ, ან მესამებით. ორჯერ იმიტომ მაქ ნანახი, რომ ერთხელ ძალიან პატარა ვიყავი, ჩავხდე და ვიქსენიო ძალიან მაგარი ფილმი იყო, მაგრამ ვიქსენიო ბოლომდე ვერ გავიგე და მე რამდენიმე წლის მერე კიდევ უყურე. და ისეთი კვალი დატო, აი არასდროს რო არ წაიშლება, ასევე მწვანე მილი, აი როგორ ვიტანჯე ვერ აგიწერთ, პროსტა როგორ ვიტანჯე, ხა უსამართლობით. ასევე ის ვიღაცამ გუგლის ბუდეს გადაუფრინა, აი არ შემიდა იმის შეგნება და იმის გაგება, ასეთი ადამიანი, ასეთი ადამიანი როგორც ის იყო, გაუგერეს პროსტა. ერთო ამთან ამოხომა რომ დღეს ყველაზე კაი დროში ვცხოვრობთ ჩვენ, ვერავინ ლობოტომიას ვერ გაგვიგებს, თუმცა დღესდღეობით უბედურება ხდება, მაგრამ მაინც. მოკლედ, მაესტრი იყო ფილმებზე, ვისაუბრეთ. დღეს ასეთ იყო ჩვენი დღევანდელი მუკბანგი. ვისაც მოგეწონთ, დალაიქეთ. ვისაც გუშინ მოგაკლდით, დალაიქეთ. დაწერეთ თქვენი კომენტარები ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ანუ გუშინ როგორ გადაიდღე, აღნიშნავთ თუ არა 23 მარტს და 8 მარტს, როგორ და სად აღნიშნავთ. და თუ იწერთ ხოლმე განსაკუთრებულ ფილმებს, ან თუ გაუცხად მოინიშნული, აი IMDb-ზე შეიძლება გააკეთო კოლექცია. კოლექცია არ შეიძლება ნოუთებში გააკეთო. ანუ გაუ და ისე ხელი ჩაიწერო. მას ხალხს შეიძლება ეს ვარიანტი მოწოს ყველა მეტად. მაგრამ ალბათ ნოუთებად შევინახა, იმიტომ რომ ტელეფონი ყოველთვის თან მაქვს. ხელს ასე ვქვა. და ასევე ადვილი იქნება გაზიარება, იმიტომ რომ ნაწილი შეიძლება ვერ გაარჩიოს ვიღაცამ. რეგიმრიერი ხო და ესე გადავწყვიტე, რომ 10 ფილმს რომ მოვაგროვებ, რომელიც ნახე და მომეწონა, თქვენს გაგიზიაროთ ხოლმე. მე მგონი ძალიან კარგი იდეა იქნება. იმიტომ ადამიანს რო გინდა ყურება, იმ მომენტში შეიძლება ვერაფერი ვერ იპოვო. თან კომენტარში თქვენს გამიზიარებს თქვენსაც და ჩემთვისაც კაი თმერა თქვენთვისაც. ვისაც უყვართ ფილმები, ისინი გამიგებენ. მოკლედ.